ყველას მოგწონს მარიამ მაგდალენელის სცენება, რომ საოცრებაა, რომ ასეთი მეტამორფოზა მოხდეს ადამიანში, როგორც ხდება ხოლმე ასეთ წმინდანებში. მართლაც საოცარი მეტამორფოზა, საოცარი გარდაქმნა ხდება ადამიანი, როდესაც ხდება ქრისტეს. როდესაც მარიამ მაგდალენელი ახალგაზრდა იყო და ცხოვრობდა ცოდვილი ცხოვრებით და ლამაზი ძვლიერი მადლოსანი იყო. მისი ცხოვრება შორს იყო ქრისტესთან, შორს იყო სათნოებებისგან. მაგრამ მასში შინაგანი სიწმინდე, შინაგანი ასე ვთქვათ მოთხოვნილება, სულიერი ცხოვრებისა, შინაგანი მოთხოვნილება, უკეთესად გახდომისა ძაფრი. შეხვდა იგი ქრისტეს, მერტმა შეახვედრა საკუთარ თავს, ასე ვთქვათ, და შეხვდა და ქრისტემ მისგან გამოაძევა 7 ეშმა. აი თქვენ წარმოიდგინეთ, რა ცხოვრებაში იყო ადამიანი, როდესაც ერთი მოროდის სული, ერთი დემონი ადამიანს აანგრევს და შლის საერთოდ. და ანადგურებს, თუ იგი მერთან არ არის და თუ იგი ღვთის მადლით არ არის აფსი. მაგრამ 7 დემონის ატანა და 7 ასე ვთქვათ მახვილი, 7 სტუნები, 7 მხრიდან, 7 მიმართულებიდან გამანგრეველი ქმედებების ატანა ეს შეუძლებელი ადამიანისათვის. მაგრამ ერთადერთი გზა ამ ძიმულ მდგომარეობიდან გამოსვლის ეს არის ქრისტესთან მისვლა. მართლაც მივიდა ქრისტესთან. და ქრისტემ 7 ეშმა კი განაძო მისგან, გამოაგდო 7 ეშმა განცდება მისგან. მარიამ მაგდალენელი ბოლომდე უერგულებდა ქრისტეს. იგი იყო გოლგოთაზეც ქრისტეს ჯვარცმის დროს, როდესაც მოციქულები არ იყვნენ იქ და გამგნეული იყვნენ. იგი იყო ჯვართან ქრისტეს ჯვარცმის დროს, ღვთისმშობელთან და იოანე ღვთისმეტყველთან ერთად. და ასევე იგი იმყოფებოდა ქრისტეს საფლავში დადების დროს. ასევე მარიამ მაგდალენელი პირველი იყო, ვინც ნახა ქრისტე. იგი ღამე მივიდა, ჯერ კიდევ ღამე იყო საფლავთან და დახვდა მას გარდაგორებული ლოდი. შევიდა შიშეთში და არავინ არ დაინახა, არავინ არ იყო. იგი წავიდა მოციქულებთან და უთხრა პეტრესა და იოანეს ეს ამბავი. მათაც სასწრაფოდ მოვიდნენ და ნახეს ის ნაჭრები, ის სოვილები, რაც დადებული იყო. ქრისტე კი იქ ვერ იხილეს. როდესაც მარიამ მაგდალენელი შევიდა კიდევ, იგი გაბრუნდა და შევიდა საფლავში, მან დაინახა იქ 2 ანგელოზი, რომლებმაც კითხეს მას, ალო რასასტირი, დედაკაცო, რასასტირი დედაკაცო. და უთხრა რომ წაიღეს ჩემი უფალი, წაასვენეს და სხეული ისე წაიღეს ეკონათ, რომ სადღაც წაიღეს სხეული და არ ვიცი სადაც დაწვეს იგი. და როდესაც შემოbrუნდა, მან დაინახა ქრისტე თვითონ. უკვე ქრისტემ უთხრა მას, დედაკაცო, რასასტირი, ვის ეძიებ? რა თქმა უნდა, იგივე უპასუხა, რომ აი წაიღეს უფალი ჩემი და აღიგეს და არავის სადაც დაწვეს იგი. მას ეგონა რომ იგი იყო მემტილი, ანუ იყო შეხვდა მებაღე ეგონა ეს ადამიანი. მაგრამ ხმაზე იცნო ქრისტე და შემდეგ როცა აიხილა ახლოს, დაინახა რომ ქრისტე არის. რა თქმა უნდა, მას უნდა შეხება ახლოს მისვლა ქრისტესთან, მაგრამ უთხრა ქრისტემ რომ შემომეხები მე, რამეთო არ ახსოვი მამისა ჩემისა და მამისა თქვენისა და ასე შემდეგ ეს იცით ყველაფერი. და წადიდა უთხარი მოციქულებს. მართლაც აი ეს სიტყვები აღასრულა წმინდა მარიამ მაგდალენელმა, წავიდა და მოციქულებს უხადაგა ქრისტეს აღდგომა. ფაქტიურად მან უთხრა რომ მე ვიხილე უფალი და ეს იყო პირველი ხადაგება აღდგომის შესახებ, რომელიც აღასრულა არა მოციქულებმა, არამედ აღასრულა მოციქულებს უხადაგა მარიამ მაგდალენელმა. ანუ მანდილოსებმა მოციქულმა და მოციქულთა სორმა, რადგანაც არ არის ქალებად და კაცებად ქრისტეში, ყველა ერთი ადამიანები გვაქვს. იპოსტასები გვაქვს სხვადასხვა, თორემ ადამიანური ბუნება ყველას ერთი გვაქვს. რა თქმა უნდა, ეს ქადაგება ასევე გააგრძელა მან და უკვე წავიდა რომში, რომელიც წარმართული იყო მაშინ და იქ უკვე შეხვდა ყველასთვის ცნობილი ისტორია, როცა შეხვდა
იმპერატორ ტიბერიუსს და უხადაგა მას აღდგომის შესახებ აჩუქა მას წითელი კვერცხი, როგორც აღდგომის სიმბოლო და ქრისტე აღზრდა უთხრა. ახარა ქრისტე აღზრდა, შემდეგ უხადაგა მას. და ეს არის შემდეგ შემოღებული წესი, ტრადიცია აღდგომის კვერცხის ჩუქებისა აღდგომაზე. რა თქმა უნდა, მარიამ მაგდალენელი საოცარი სიმამაცით გამოირჩეოდა და ერგულები. აი სიმამაცი და ერგულება ძალიან დიდი თვისებაა და ძალიან ხშირად ახასიათებს მამაკაცებს უფრო, მაგრამ წარმოიდგინეთ, აი მანდილოსას როდესაც ეს თვისება ახასიათებს, რამდენად აღემატება იგი თავის თავს, თავის სულიერ დონეს, რამდენად უფრო იზრდება, რამდენად წინ მიდის, როდესაც ის თვისებები, რომლებიც წესით მამაკაცს ახასიათებდეს, რომელიც არის სიმამაცე, ხნეობა, ერგულება და ხნეობა ქალისთვის დამახასიათებელი, მაგრამ აი სიმამაცის თვისება მაინც და ესეთი შეუპოვარი ერგულება, უშიშარი შეუპოვარი ერგულება, რომელიც მოციქულებაც კი ვერ გამოიჩინოს ქრისტეს თვალთან ყოფნისას. აი ეს საოცრად მაგალითს იძლევა, თუ როგორ შეიძლება მართლაც ადამიანი გარდაიქმნას და სოლგვილი დედაკაცი გახდეს საოცარი სიწმინდის მატარებელი, საოცარი ქადაგებელი, საოცარი ქრისტეს მოწმე. იგი იყო, ვინც შემდეგ უკვე ასაკში შევიდა, ეფესოში ჩავიდა და მეოცე თავი სახარებისა მისი იოანე ღვთისმეტყველთან ჩავიდა და იოანე ღვთისმეტყველის სახარება უკვე მეოცე თავი სახარებისა მარიამ მაგდალენელის სიტყვებიდან არის ჩაწერილი და იქ დაამთავრა თავის ცხოვრება და იქ გაიქცა. რა თქმა უნდა, ეს საოცარი ტრანსფორმაცია, საოცარი მაგალითი ადამიანის გარდაქმნისათვის მაგალითი უნდა იყოს. ადამიანი, რომელიც ცხოვრობდა ცოდვაში და ცოდვილი ცხოვრებით აცნობიერებდა თავის ცოდვას და ბევრი ცხოვრობს ცოდვილი ცხოვრება, მაგრამ არ აცნობიერებს საკუთარ ცოდვებს და რჩება ამ ცოდვაში და რჩება იმ ჭაობში. მაგრამ საოცრებაა, რომ აცნობიერებდა რა მიიღო ღვთისაგან კურნება, რა მიკურნა და უკვე საბოლოოდ შემოგვიდა ქრისტესთან. საბოლოოდ შემოგვიდა ახალი ცხოვრებისაკენ, წმინდა ცხოვრებისაკენ. და არც ერთხელ შეერხეულა, არც ერთხელ შეეჩვებულა. არის თუ არა ის წოგზას ქრისტიანს ესენბერებს, არ უნდა დაეჭვდეს. ეჭვებისაგან განთავისუფლება ეს დიდი მადლია ღვთისა. ბევრი არის რადის ეკლესიაში ეზიარება, მაგრამ ხშირად ეჭვები აწუხებს ხოლმე. ზრახვები ეჭვები. ეს ეჭვებისაგან განთავისუფლების ეტაპი უკვე მაღალი დონეა. ბევრი ვერს თოცულობს, რადის ეკლესიაში ეს უფრო ხანძრული მრევლი არის ეკლესიის, მაგრამ სამწუხაროდ ეჭვებისაგან ვერ განთავისუფლება. მაინც რაღაც ეჭვი უხდის. მაგრამ როცა სრულიად განთავისუფლდება, შეურყეველად მივა ქრისტესთან, სრულიად განთავისუფლდება ეჭვებისაგან ადამიანი, აი ის უკვე მადლის მთელ სისავსეს იღებს. აქ კი აუცილებელია სიყვარული. მას ძალიან უყვარდა ქრისტე, ძალიან უყვარდა უფალი. ამ სიყვარულმა შეაძლებინა შეუძლებელი. შეაძლებინა ესეთი რამე, რაც ზოგჯერ მოციქულებაც ვერ შეძლებს. აი ესეთი რაღაც შეაძლებინა მას. ეს სიყვარული მართლაც ადამიანს საოცარ უშიშრობას, საოცარ სიმამაცეს, საოცარ სულგრძელობას, საოცარ გარდაქმნას, საოცარ რაღაცა შეურყევლობას, სიმტკიცეს ანიჭებს. და ეს სიყვარული ზუსტად გამოარჩევს მარიამ მაგდალენელს. ვისაც სიყვარული არ აქვს, იგი თავს თუ მოიტყუებს. იმასგან ჯერ გამოგდევნილი არ არის ის ეშმაკი, რომელიც ქრისტემ გამოსდევნა. ის უარყოფითი ენერგია არ არის გამოგდევნილი მის სულში. ვისაც ქრისტეს მიერი სიყვარული არ აქვს. და ქრისტეს მიერი სიყვარული კარდინალურად განსხვავდება სხვა ხარისხის სიყვარულებისაგან. ის რასაც დღეს მასმედიაში ერში სიყვარულს უძახიან, შორს არის ქრისტეს მიერ სიყვარულისაგან. ძალიან შორს არის. და ხშირად სიყვარულის პაროდია სიყვარულს, მოიხდი ანტისიყვარული. ქრისტეს მიერი სიყვარული, ეს არის ის სიყვარული, რომელიც ადამიანის ყოველ უჯრედს, განმტობას, ტრანსფორმაციას, თეოზისს უკეთებს. ზდევნის მისგან ყოველი უარყოფითი, თუმაში რამე უარყოფითი, ანიჭებს სიმტკიცებს, ანიჭებს საოცარ იმუნიტეტს, მოიხდი სიყვარული ადამიანს, სულიერ იმუნიტეტს, რომელიც ნებისმიერ ხანყალის, ნებისმიერ შეთანხმების შემდეგაც სტატუს კვოს თავის სულიერ სიმძიმის ცენტრს ინარჩუნებს. და მისი სულიერი ხერხემალი არ ბრუნდება და არ ხდება მსხვრევადი და მტვრევადი და ძალიან ადვილად დაზიანება. იგი დაცულია. ქრისტეს მიერ სიყვარული ადამიანს იცავს, მის ფსიქიკას იცავს, მის სულს, სამშვიდობს, სხეულს, იცავს ყოველსა გარემოქმედებისაგან. მე ვიხდი რომ სიყვარული იოანე ღვთისმეტყველი ამბობს არის უფალი იესო ქრისტე და ასევე სიყვარული ცეცხლია, რადგანაც უფალი ცეცხლ განმნებელას. აი ეს არის ის სიყვარული, ის წმენა.
სარწმუნოება, სასწაულობა და სიყვარული. სიყვარული კი საფრთხისმეტყველო სათნოებებში ყველაზე მაღლა დგას. აი ეს სამი საფრთხისმეტყველო სათნოება და განსაკუთრებით სიყვარული აძლევდა იმ ძალას, იმ საწვავს, უხეშად ვთქვა, რაც ამოძრავებდა აქადაგებინებდა ქრისტეს შესახებ მარიამ მაგდალენას და რამაც აღასრულებინა ეს დიდი ღვაწლი, რის შემდეგაც იგი სახარებაში და ათასობით წლები მოიხსენიება, ხო? აი ამ ხელა მაგალითი ის სიყვარულისა ბევრმა მამაკაცმა ვერ გამოიჩინა. აი რას უშვება და როგორ გარდაქმნის სქესსაც. სქესის პრობლემა მე ვიტყოდი სახარებაში იჭრება და წყდება. სქესის პრობლემა, რომელიც ველაფხმაში ადამიანსა და ევას შემდეგ შემოგდებული იქნა სქესის პრობლემიდან სიკვდილი, დეგრადაცია, დესტრუქცია, ცოდვა და ასე შემდეგ. სქესის პრობლემა, რომელიც დემოკლეს მახვილივით იყო დაკიდებული კაცობრიობაზე, სქესის პრობლემამ გაანადგურა და გააორა კაცობრიობის ის ნაწილი, რომელიც ქრისტემდე ელოდებოდა ხსნას. მაგრამ როცა ქრისტე მოვიდა, სქესის პრობლემაც ის არის გადაჭრილი. არა კაცება, არა ქალება, არა ყველი ვარ, ყველა ერთი ვარ ქრისტეში. ანუ ქრისტეში სქესის პრობლემას გადაიჭრა. რას ნიშნავს ეს? როცა ადამიანი ჯვარს იცავს, სქესის პრობლემა წყდება. ანუ მას ეძლევა მეორე შესაძლებლად ყოფიერებასა თვისსა და იგი არის ერთი ორგანიზმის წვლილი, არის ერთი ორგანიზმის ორი მიანა. ჯვარში სრულად ხდება სქესის პრობლემის გადაჭრა. ახალ აღთქმაში ქრისტე როგორც ახალი ადამიანი წყვეტს ამ პრობლემას და იშობენ როგორც ახალი ევა. აი ეს პრობლემა წდება. ანუ ეს უკვე როგორც კაცის, ასევე ქალის იმაში სულ სხვა ამოცანები დგას, ვიდრე ეს იდგა ძველ აღთქმაში. დღეს როგორც კაცი, ასევე ქალიც და მანდილოსნის მოვალეობები, უფლებები, მისი მისია სულიერი და ფიზიკური სულ სხვა არის, ვიდრე ეს იყო ძველ აღთქმაში. ამიტომ განსაკუთრებული დაფიქრება მარტებს იმაში, თუ რა არის დღევანდელი ქრისტიანი მანდილოსნის მისია, რა უნდა გააკეთოს მათ. უნდა მიბაძოს ღვთისმშობელს, უნდა მიბაძოს მარიამ მაგდალენას, უნდა მიბაძოს ისეთ წმინდანებს, რომლებსაც უზარმაზარი ღვთაებრივი ღვაწლი აქვს გაგებული. და უნდა აიღოს მაგალითები არა სარეკლამო კლიპებიდან და რაღაც ვთქვათ ჰიტებიდან, ან დაუშვათ თანამედროვე ოსკარიანი ის მატარებელი ფილმებიდან და რაღაცა სრულ ფასეულობებიდან. რამედ მანდილოსნის მაგალითი უნდა აიღოს სახარებისეული ისტორიებიდან იმ წმინდანებისა, რომლებსაც ჩვენ ვხვდებით, რომელსაც ჩვენ ვკითხულობთ, რომლის შესახებ ჩვენ ვკითხულობთ წმინდანთა ცხოვრებებში, სახარებაში და შემდეგ. და არა უნდა აიღოს მაგალითი იმ ნედაცემული შოუ ბიზნესისა და იმ აღვირახსნილი რეკლამებისა და აღვირახსნილი სექსუალური იმპულსების გაშმაგებული ადამიანის ცხოველის, ადამიანის ხეცის და ქალი ხეცის, ქალი ცხოველის, ქალი როგორც სექსუალური სიმბოლოს მაგალითი. მერტმა დაგვიყვაროს, რომ ჩვენ იმ მაგალითს ავყვეთ და იმ ხატებაზე გადავიდეთ, რა ხატებას ცრულ ფასეულობებს, ბურჟუაზიულ ფასეულობებს მოყვება. ჩვენ ქრისტეს მიერი ფასეულობებიდან უნდა გადავიდეთ. ქრისტეს ხატებაზე. ქრისტეს ხატებაზე გადასვლა კი აუცილებლად მოითხოვს იმ სტანდარტების, ნორმების დაცვას, როგორც კაცისთვის, ასე ქალისთვის, რა სტანდარტებსაც და ნორმებსაც ჩვენ გვავალებს ეკლესია. ამიტომ ესე პირდაპირ ღვთის მსგავსი ვერავინ არ გახდა. თუ მან თავი არ დაიმდაბდა, არ გახდა ერთგული ქრისტესი, არ შეიყვარა უფალი ჩვენი იესო ქრისტე, არ იწამა პირველ რიგში ჯერწმენა, პირველ რიგში სარწმუნოება, სასწაულება და სიყვარული, ჯერწმენა. წმენა ეს არის ის საოცარი ფუნდამენტი, რომელიც ადამიანს აძლევს საშუალებას სულიერი სიმძიმის ცენტრი მოიპოვოს და გადაჭრას და გაარკვიოს ის ფუნდამენტალური საკითხები, რომლის გაარკვევის გარეშეც იგი სიყვარულს ვერ მოიპოვოს, ვერც სიმშვიდეს ვერ მოიპოვოს. ის ფუნდამენტალური საკითხები, რომელიც მარიამ მაგდალენმა თავის თავში გაარკვია, ამოხსნა ქრისტეს მადლით და მიიღო პასუხები ქრისტესაგან და განიწმინდა, განიბანა მისი მსოფლმხედველობა ქრისტეს მიერ გახდა და მსოფლმხედველობა მისა საშუალება მას, თუნდაც როგორც სუსტ მანდილოსას, როგორც იქნება სიმბოლურად სუსტის სქესის წარმომადგენელს, სიმბოლურად ვთქვა, მისა იმ გმირობების ჩადენის საშუალება, რომლებსაც ბევრი ძლავრი ფიზიკური აღნაგობის მამაკაცის მიერ ჩაიგდეს. თუმცა ფიზიკური ძალა, რა თქმა უნდა, ბევრად უფრო უხეში და დაბლა მომიევედეს სულიერი ძალა. სულიერი განწმენდილი ფსიქიური ენერგია ქრისტეს მიერი სასწაულებს აკეთებს და ახდენს. ხოლო ბარბაროს ცნობიერებებსა და ხოლმე კულტებსა და
ლამაზი ტყავისა და ლამაზი თვალების და ლამაზი გარეგნობის და ეკონომიკური პრობლემების მდევნელი, დღევანდელი სრულფასეულობების მდევნელი არ აყვედა, მაგრამ რაღაც ნაწილი ადამიანებისა ვერც სარწმუნოებას იღებს და სიყვარულსაც ვერ იღებს და ვერ კარგავს და ვერ იღებს იმას, რასაც უბალი მას უმზადებს. ამიტომ მინდა რომ მიემსგავსოთ მარიამ მადლადინას, კონდეს ის მადლი ღვთისა, რომელიც მან მეტისაგან მიიღო და ჩვენს მივბაძოთ პირველ რიგში ერთგულებით, პირველ რიგში თავდადებით, თავგანწირებით, უშიშრობით, სიმხნევით, სიმტკიცით, შეუხევლობით, ასე იმ ეჭვებისაგან განთავისუფლებით, სრულიად მინდობით ღმერთზე. დანარჩენი კი ვეძებოთ სასურველით სათა და სიმართლების დანარჩენი ყოველივე შეგეძინოთ თქვენ და შეგვეძინოთ. მადლობა საჭიროა იესო ქრისტეს, იმას თქვენ ყოველთა თანახმად.